Ოცდაექვსაგვისტოს თეთრიწყაროს რაიონს სოფელს ინწყაროს ქალთა საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენლები ესტუმრობდნენ, რათა უკეთ შეესწავლათ სოფელში მცხოვრები დევნილებისა და ეროვნული უმცირესობების მდგომარეობა. Ძირითადად შევხვდით მოსახლეობას, რომელთაც აქვთ სოციალური პრობლემები, ისინი არიან დევნილები. მათი პრობლემები ძირითადად მდგომარეობს ასევე თემის პრობლემიდან გამომდინარე, რაც გამოიხატება გაზიფიკაციის არქონაში, წყლის პრობლემაში. Ასევე სოფელს აქვს საჯარო სკოლის და ბაგაბაღის პრობლემა, სადაც ასევე დგას ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების საკითხები. მოსახლეობასთან შეხვედრის დროს ძირითადად გამოიხატა ჯანდაცვის და სოციალური პრობლემები. მნიშვნელოვნად მიმდინარეობს ამ საკითხების განხილვა და იმ გზების მოძებნა, რომ მოხდეს ამ პრობლემების ეფექტურად გადაჭრა. სოფელ წინწყაროს სკოლა, რომელიც წელს 354 მოსწავლეს მიიღებს, ბევრი პრობლემის წინაშე დგას. სკოლის შენობაში არ არის ელემენტარული ჰიგიენური პირობები, სკოლას არ მიეწოდება წყალი, ხოლო სველი წერტილები სკოლის შენობის გარეთაა განთავსებული. სოფლის სათემო ფონდის ხელმძღვანელის ნორა გურჩიანის ინფორმაციით, ყველაზე დიდი პრობლემა ამის გამო დაწყებითი სკოლის მოსწავლეებს ექმნებათ. სკოლას არ აქვს კანალიზაცია, ამიტომ აი შიგნით შენობაში არის განყოფილებები ტუალეტისთვის, განყოფილებები, მაგრამ კანალიზაცია რო არ აქვს, ის არ ფუნქციონირებს. 60-70 მეტრით დაშორებით არის მაინც სკოლის შენობიდან. ბავშვები გამოდიან, აი რა ქვია, იმ ხელა მანძილზე 400 ბავშვისთვის ნამდვილად არ არის ხელმისაწვდომი და ნორმალური ეს, რომ ამ სიშორეზეა და თან კიდევ ის არ არის არანაირად ჰიგიენურად დაცული და არც წყალი არის მან და არც კარებიც არ აქვს ნორმალური. 2013 წელს ჩატარებული ერთი ფანჯრის პრინციპის შეხვედრაზე ქალთა საინფორმაციო ცენტრმა ერთხელ უკვე დააყენა სკოლის გადახურვის, ასევე სკოლის გათბობის საკითხი. სკოლაში დამონტაჟდა ახალი გათბობის სისტემა, მაგრამ პირველივე ზამთარმა სისტემის გაუმართავობა გამოავლინა. სკოლის შენობის მხოლოდ ნახევარი თბება. ნაწილი ვეღარ თბება ისევ. სამინისტროსთან ჰქონდა ჩვენ რესურს ცენტრის დახმარებით რამდენიმე წერილი მოაწოდეთ, მოგწამდნენ იქიდან, ექსპერტი იყო. შემოწმადა აი ახლა სკოლის დაწყებამდე თუ რამე ხარვეზი იქნება, ყველაფერს გამოგისწორებ და ვახოთ ველოდებით. მოსახლეობის პრობლემების გადაჭრის გზების მოსაძებნად სექტემბრის ბოლოს თეთრიწყაროს გამგეობის მუნიციპალიტეტში ერთი ფანჯრის პრინციპის საკონსულტაციო შეხვედრაზე ის პრობლემური შემთხვევები განიხილება, რომლებიც ქალთა საინფორმაციო ცენტრმა წინწყაროს თემში გამოავლინა.